რას აკეთებ? რას აკეთებ? არ მცხვენია? რას აკეთებ? თბილისში ამაღლების ქუჩაზე მოქალაქეებსა და პოლიციას შორის დაპირისპირება მოხდა. გავრცელებულ კადრებში პოლიციელების მხრიდან შუახნის მამაკაცის მიმართ აგრესიული ქმედება ჩანს. თვითმხილველთა თქმით, ფაქტს წინ პოლიციის მხრიდან ავტომანქანის ახალგაზრდა მძღოლთან შელაპარაკება და ძალის გადამეტებით დაკავების მცდელობა უძღოდა. გამვლელმა მოქალაქემ პაატა სამარგულიანმა მძღოლის დაცვა სცადა. როგორც გავრცელებულ კადრებში ისმის, მან პოლიციელს უთხრა, რომ ამის გამო პასუხს აგებდნენ. ამის შემდეგ სამარგულიანთან პოლიციელი მივიდა. ხელები გადაუგრიხა და ძალის გამოყენებით ხელბორკილების დადება სცადა. დაკავების დროს მამაკაცი შეუძლოდ გახდა და ძირს დაეცა. ე რას აკეთებ? რას აკეთებ? არ მცხვენია? რას აკეთებ? რას აკეთებ? არ მცხვენია თვითონ? არ მცხვენია? არ მცხვენიათ როგორი არ რის გამო იტევ კაცს? ვაი კაცი ცუდად არის, სასწრაფოში გარეკეთ. კაცი ცუდად არის. ის ხელო კაცია, გვერდზე გადაატრიალა. აი პროსტა, ეს არის პოლიციის სახე. აი ეს არის, აი ესე იქცევი. აი ესე იქცევი, აი ეს არის პოლიციის სახე. აი ეს. გამოვიწიო კი არა, ესე უნდა ექცეოდეთ ამ ხელა კაც კაცო. არ მცხვენიათ პროსტა? რა ვიცი, მუნდირ წესი რამეს ესით პატივიტო. მოუჩიტილე რა, მოდი, მოდი მოუჩიტილე. არა, ნუ გეშინია. რა გზიდან კაცს შინი უნდა ცუდად არის. არაფერი, აი ისივე სიცხვილი არის. მამაკაცი ამბობს, რომ გონს ხალხის დახმარებით მოვიდა, ის მომხდარის დეტალებს თავად ყვება. ის ბიჭი რო დაიჭირეს, იმაზე უთხარი, ნუ ეჩხუბებით მეთქი, ნუ. ხო და დაინახეთ რატო რის გამო დაიწყო იმ ბიჭის დაჭერა? აი ის ბიჭი იმიტომ დაიჭირეს ის ბიჭი რომ დაუსიგნალა და არ გაატარა ამან. ანუ ციმციმები ამოთა თუ არა, არა, ისე პროსტა მიუსიგნალა, რაც ქვია, არ გამატარება. მთელი ბაზარი და მაგ ციდო ორი წესია და აქ ორი. გავრცელებული ინფორმაციით, სამარგულიანი პოლიციის განყოფილებაში ხვალ დაიბარეს. ფაქტთან დაკავშირებით მოგვიანებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გაავრცელა. უწყების თქმით, მოპედის მძღოლმა, რომელიც ამაღლების ქუჩაზე გადამოწმების მიზნით შეაჩერეს, პოლიციელებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო ამტკიცებს, რომ მსუბუქი ავტომობილის მძღოლის დაკავებისას ამავე ავტომობილის მგზავრმა სამართალდამცველს სახის არეში ფიზიკური დაზიანება მიაყენა. უწყების ცნობით, გამვლელი პირი სამართალდამცველისთვის შესაბამისი სამართლებრივი ღონისძიებების გატარების პროცესში ხელის შეშლა შეეცადა, რა დროსაც შეუძლოდ გახდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ინციდენტში მონაწილე ყველა პირის მიმართ კანონით განსაზღვრული ღონისძიებები გატარდება. კაცი ცუდად არის. ის ხელო კაცია, გვერდზე გადაატრიალა.